Εσύ είναι η λάπαρα ξύλο μου, σε μια κολλή, χαλεύω. Έχει δε μόνο. Τα βάλα, μόνο. Τα βάλα, ჩვენ შეხვდით პარლამენტის ავტომალის მრჩეველს. Მე პირადად ის შტაბად შეგება დამჩნევთა რომ არ არის მზად გადაწყვეტოს ჩვენი პრობლემები. ყოველთვის როდესაც ვინმე ახალს ხვდებით, გევადება ეს შტაბად შეგება, ის პირველად გაშვედა ეს პრობლემა. ხვდებით გასული სულა რა. შეგვიდა მრჩეველმა რომ დაველაპარაკები ამ თემაზე პარლამენტის ავტომალის ვეცდები აუხსნა, მაგრამ პრობლემა ის გადაწყვეტა არის. Ჩვენ რა თქმა უნდა არ მივატოვებთ აქციებს, ეს აქციები უფრო ფართო მასშტაბურ აქციებში გადაიზრდება და ну ალბათ ამარჩევნების ფონზე გამოსახლებები მე მგონი ძალიან ცუდად შეესაჩანს და ასე შემდეგ და თავრობა უნდა გამოიჩინოს კეთილი ნება და ისეთი ისე ლამაზად როგორ ჩვენ მოვიყვანეთ ეს თავრობა ასე ლამაზად უნდა გადაწყვეტოს ჩვენი პრობლემები მანამ სანამ ხალხი მართლა თეთრ ხალათებს შეიძლება ალბათ ხმების როლს დაიწყოს ალბათ ისე მაგრამ